მეგობრებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვართ ვაკეში, თბილისში, მცხეთის ქუჩაზე და მაქვს უნიკალური შეთავაზება თქვენთვის. აი ესეთი ლამაზი სამსართულიანი სახლი, რომელიც იყიდება მცხეთის ქუჩაზე. ოთხი საძინებლით, თავისი საპარკინგე სივრცეთ, მასტერ ბედრუმებით, მისაღები ოთახი და დავიწყოთ ჩვენი ლამაზი რუმტური. პირველ გაჩვენებთ, ეს არის საპარკინგე ადგილი. აი აქ თქვენი მანქანა დაეტევა და იქნება სულ დაცული. გვაქვს უნიკალური შეთავაზება. ოთხსაძინებლიანი საკუთარი სახლი ვაკეში. შეხედეთ რა სილამაზეა, ესეთი ტახტი დივანი, დიდი, ძალიან დიდი ოჯახისთვის ან მეგობრებისთვის, რომელიც აქ შეიკრიფება. ესეთი კუნძული ძალიან ლამაზი, ღვინის მაცივარი, სასადილო ადგილი. გვაქვს ესეთი ონკანი, გვაქვს ასეთი გამწოვი ლამაზი. არის ხის შეკვეთილი, ნახეთ როგორი სივრცეები გვაქვს. დიდი მაცივარი. ერთი და მეორეც. აქ გვაქვს კიდე რა ქვია, დუხოვკა. წავედით ეხლა დავათვალიეროთ საძინებელი ოთახი. ეს არის სტუმრების ძველი წერტილი. ეს არის პირველი მასტერ ბედრუმი თავისი ძველი წერტილით. აქ არის სრულად დამთავრებული რემონტი. ხის იატაკი, ცენტრალური გამწოვის სისტემა, კონდიციონერით. ესე იგი, ჩვენ გვაქვს აქა სამი დიდი საძინებელი და ერთი სველი წერტილი, რომელსაც აქვს ასეთი ლამაზი ფანჯარა, აი ასეთი ვანა, ესეთი ნიჟარა, დიდი სარკე და წამოვიდეთ ნახოთ პირველი საძინებელი. აი ესეთი ლამაზი ოთახია, სულ მთლიანად არის ასეთი განათებული და ფანჯრით ჩაშენებული. გვაქვს მეორე საძინებელი, იგივე მდგომარეობაში გარემონტებული გათფობით და ძალიან ლამაზი ფანჯრებით. ეს არის მესამე მასტერ ბედრუმი. აქ გვაქვს საგარდერობო სივრცე, აქ გვაქვს სველი წერტილი თავისი საშხაპით. აქ გვაქვს ტუალეტი. და კიდე გვაქვს ასეთი ლამაზი საწოლი. ესეთი სილამაზე იყიდება ვაკეში, ვაკის პარკთან და მრგვალ ბაღთან. გვაქვს ძალიან უნიკალური შეთავაზება თქვენთვის. თუ მოგეწონებათ, მომწერეთ მე და პირადად გაჩვენებთ ამ სახლს. დამოუკიდებელს თავისი ეზოთი, თავისი საპარკინგე სივრცეთი და ოთხი საძინებლით. მადლობა გაიხარეთ.